უნგრელი მოფარიკავე პალ ჟაკერეში არის პირველი სპორტსმენი, რომელმაც ოლიმპიური მედალი მოიპოვა. შემდეგ გახდა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირი და მოგვიანებით შეძლო პარალიმპიური მედლების მოპოვებაც. ჟაკერეში აღნიშნული სპორტის სახეობით მას შემდეგ დაინტერესდა, რაც ისტორიები წაიკითხა ზოროსა და აივენჰოს შესახებ. ის ბავშვობიდან ტანით პატარა იყო, თუმცა საოცარი ბრძოლის უნარიანობით გამოირჩეოდა, რაც საბოლოოდ მის ცხოვრებაზეც აისახა. 1984 წელს უნგრეთმა ლოს-ანჯელესის ოლიმპიურ თამაშებს ბოიკოტი გამოუცხადა, მას შემდეგ რაც დასავლური ქვეყნები 1980 წლის საბჭოთა კავშირის ოლიმპიადას ჩამოშორდნენ. თუმცა 1988 წელს სეულში გუნდურ პირველობაზე თანამემამულეებთან ერთად ბრინჯაოს მედლის მოპოვება შეძლო. 1989 წელს ის მსოფლიო რეიტინგის პირველი ნომერი იყო და 1992 წლის ბარსელონას ოლიმპიური თამაშებისთვის ოქროს მედლის უმთავრეს ფავორიტად მიიჩნეოდა. თანაც იმ დროს მისი ასაკი მხოლოდ 25 წელში ადგენდა და კარიერულ პიკამდე ჯერ მისულიც არ იყო. სწორედ ამ პერიოდში 1991 წელს ის ავტოკატასტროფა ფაში მოყვა. მისი ავტობუსი ხევში გადავარდა, რის შედეგადაც პალმა ხერხემლის მძიმე დაზიანებები მიიღო, რის გამოც წელს ქვემოთ მოწყდა და სამუდამოდ მიეჯაჭვა ინვალიდის ეტლს. ამ მოვლენამ უნგრელი სპორტსმენი მენტალურად ვერ გატეხა, რადგან ხელები ძველებურად უმოძრავებდა. ის ვარჯიშს კვლავ შეუდგა, ავარიიდან ზუსტად 7 თვეში პარამოფარიკავეთა შორის ევროპის ჩემპიონი გახდა. 18 თვეში კი უკვე ბარსელონას პარალიმპიურ თამაშებზე ასპარეზობდა და ნანატრი ოქროს მედალიც მოიპოვა. ყველა წარსული ტკივილი და ცუდი მოგონება ყველაზე დიდმა სპორტულმა გამარჯვებამ გაუქრო და მის თვალებში მხოლოდ ცხოვრებაზე გამარჯვება იკითხებოდა. შეიძლება გაგიკვირდეთ, თუმცა ჟაკერეშის მთავარი მიღწევა მაინც სპორტს მიღმა საქმიანობას უკავშირდება. ტრავმის შემდეგ სამშობლოში დაბრუნებულმა პალმა აღმოაჩინა, რომ ქვეყანაში არ იყო შესაბამისი პირობები შექმნილი შშმ პირებისთვის. მათ არ შეეძლოთ სრულფასოვნად ესარგებლათ საზოგადოებრივი ტრანსპორტით, სუპერმარკეტებით, გასართობი დაწესებულებებით და ასე შემდეგ. 1999 წელს სპორტული კარიერის პარალელურად ის იწყებს მუშაობას სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროში და 6-წლიანი მუშაობისას გარდაქმნის ცხოვრებას უკეთესობისკენ მასავით ეტლით მოსარგებლი ადამიანებისთვის. დღეს უნგრეთში შენობების და დაწესებულებების უმრავლესობა თავისუფლად გამოყენებადია ეტლით მოსარგებლე პირების მხრიდან და მეტიც, პალ ჟაკერეშის დროს თუ კი ქვეყნის შშმ პირების მხოლოდ 8% იყო დასაქმებული, დღეს ეს მაჩვენებელი 42%-ამდეა გაზრდილი. წლების განმავლობაში პალი იკავებდა საერთაშორისო ეტლით მოსარგებლე მოფარიკავეთა პრეზიდენტის თანამდებობას და ამასთან ევროპის პარაოლიმპიური კომიტეტის წევრიც გახდათ. 2005 წელს ის უნგრეთის შშმ პირთა სპორტის ფედერაციის პრეზიდენტი გახდა და შეგახსენებთ, რომ პარალელურად თავადაც აქტიური სპორტით იყო დაკავებული. სპორტის ისტორიაში არაერთი ათლეტია, რომლის წარმატებაც განუმეორებელ ტრიუმფთან არის დაკავშირებული, მაგრამ მებრძოლ სულზე ყველას პირველ რიგში პალ ჟაკერეში უნდა გაახსენდეს. ახალგაზრდა ბიჭი, რომელსაც ფარიკაობა შუა საუკუნეების ნაწარმოებებში რომანტიზების ხერხებით ასახული ეპიზოდებით და პასაჟებით შეუყვარდა და საბოლოოდ არა მხოლოდ ოლიმპიური მედალოსანი, არამედ პარალიმპიური ლეგენდა გახდა. უნგრელმა ფენომენმა ყველანაირი საზომი გატეხა და აჩვენა, რომ ლიმიტი ცაზე მაღლაა, თუ კი რაიმე მიზნისკენ გაუჩერებლად ივლი. დღემდე უნგრეთში ჟაკერეშის მაგალითზე თაობები იზრდებიან, თუ როგორ არ უნდა გატყდეს სულიერად და დაცემულმაც განაგრძო წინსვლა იმ უდიდესი მიზნისკენ, რომელსაც პალის შემთხვევაში ოლიმპიური თუ პარალიმპიური მედალი ერქვა.